საღამოში დუბისაც მადლობთ ვიყურებთ. წლევანდელი წინასაარჩევნო პერიოდის სხვა საინტერესო დეტალების გარდა ქართველ ემიგრანტთა განსაკუთრებული აქტიურობითაც გამოირჩევა. ევროპისა და ამერიკის დიდ ქალაქებში საზღვარგარეთ ცხოვრებ ქართველთა აქციები პრაქტიკულად სისტემატურად მიმდინარეობს. იქმნება ემიგრანტთა ორგანიზაციები. Ორი დღის წინ პროცესში კიდევ ერთი ახალი მონაწილე ჩაერთო. Ჯგუფი შინ. Ერთი ხმა, ასე ქვია საზოგადოებრივ პროექტს, რომლის ფარგლებში ემიგრანტები მიმართავენ საქართველოსა და მის საზღვრებს გარეთ მოღვაწე ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებს, მოუწოდონ საქართველოს მოსახლეობას 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისკენ. Matrixa-ში შინის ლიდერი ზაზა მიმინოშვილი. Საუბრობთ თუ ზაზა მადლობა მოსვლისთვის. ესეთი შექსპირისეული კითხვით უნდა დავწერო. თქვენ ზაზა თქვენ ზედაცეთ ამ პროცესში ჩართვა. აუცილებლად. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის თქვენი აუდიტორიის წინაშე წარდგომა და ჩვენი სურვილების გამოხატვა. რაღაცნაირად ჩვენც რას გქურელი ყველა ზუსტად ეს არის. არ ეყავი ჩემჩნეული უბრალოდ რაღაც აქტიურ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ მოღვაწეობაში, რაღაც თქვენი მუსიკით იყავით თითქოს და ესე ჩანდა. ესეც ხომ პოლიტიკაა. კი, თავისებურად, მაგრამ ეს რაღაც მე მეჩეჩებ ყველაზე კარგი პოლიტიკაა, ვაკეთო ქართული ჟღერადობა და ეცადო ვიპოვო ის გავატარო ჩემ თავში გადავცე. სხვას გავაგებინო რა არის. ეხლა ცოტა სხვა ფორმაც შეიძინა ამან. აუცილებლობა ვიგზენით რაღაცნაირად, იცით? მე არ ვიცი, შეიძლება გარედან ჩანს ცოტა სხვანაირად, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი საქმიანობის გამობედნიერება შევხვდეთ ქართველებს გარეთ. ერთ ძალიან სასიხარულო წინადადებას ვიტყვირო, ჩვენ დიასპორა გაძლიერდა, ძალიან ლამაზი და ძლიერია ეს საქართველო, რომელიც გარეთ არის და რომელსაც ძალიან უნდა დაბრუნდეს. ძალიან უნდა. ერთის ხრივ კარგია რომ გაძლიერდა და მეორის ხრივ ეს იმაზე მიუთითებს, რომ ბევრი ხალხი წავიდა რაღაც ბალანსი. დიახ, ეს ბევრი ხალხი, საკმაოდ ბევრი ხალხი იყო წასული და გათითქვაცებული ვიყავით მართლა. ეხლა იკრება რაღაც აუცილებლად. უნდა აუცილებლად თქვა ეკლესიის ირგვლივ. პრინციპში. ყველგან ჩვენ ახ დავდივართ ჩვენი მუსიკით ჩაგვაქვს ჩვენი გზავნილი ქართველებთან განსაკუთრებით რას გქურდა და ამერიკიდან დაწყებული ევროპის სხვა სხვა ქვეყნებში. და ისეთ ეს სურვილი ზოგადი ამიტომ შინმა ჩამოყალიბა პრინციპში თავის სიტყვებში თავის გზავნილში ის გზნობა რაც გარეთ არის. ერთი რაღაც უნდა მაინც თქვა სამწუხარო საბედისწორო მე მგონი შეცდომის გამო ხას უსვავ შეცდომას და არა წინასწარ განზრახულ რაღაც ესეთ საქციელს მოხდა ესე რომ ჩვენ ძალიან დიდ ელექტორატს ვკარგავთ გარეთ ყოფ ქართველების რამე თუ ძალიან ძიმე დღე დაჯიშდა დასავლეთისთვის ორშაბათი ეს არის მე თვითონ ცხოვრობ გერმანიაში და მე ზუსტად ვიცი რას ნიშნავს ბერლინში საარჩევნო ყუთთან აღმოჩნდეს ადამიანი რომელიც თქვა ცხოვრობს დავშათ მიუნხენში არ მოხერხდა ის რომ რამდენიმე საარჩევნო ყუთი ყოფილიყო და ორშაბათი ძალიან მოხერხებელი დღეა იმდენად რომ საკმაოდ რთული იქნება ძალიან დიდი პროცენტი ვერ მივა და დაკარგავს თავის ხმას და მივხვდეთ ამისა ხო ჩვენ რაღაც ნაწილი მე ვამბობ აი შინის ესეთი ლამაზი პატარა მინიბუსით მე მძღოლი ვიქნები უკვე რამდენჯერ ვთქვი დღეს მეგობრებთანაც მივდივართ აუცილებლად და აუცილებლად მივიღეთ მონაწილეობას მაგრამ ძალიან განსაკუთრებული პირობები შეიქმნა იმისთვის რომ წელს გამختارიყო ესეთი მოწოდება აუცილებელი იცით რას გქულია არის ობიექტური მიზეზები და ეს ყველა მიცის და სუბიექტური ცით რა არის პირადად მე ჩემ თავს შემიძლია თქვა მართლა შევიგძენ ის აუცილებლობა რაც თურმე ყოველთვის მქონდა ну ჩემი თაობა საბჭოთა კავშირიდან მოდის მაშინაც კი მქონდა ეს შანსი ანუ ჩვენ გვარწმუნებდნენ რომ ჩვენ არაფრისგან ვარ შექმნილი და შემდეგ გავიგეთ რომ ჩვენ თურმე ღვთისგან ვარ შექმნილი და ეს პირველი ყველაზე საოცარ თვისება ესე თავისუფლება რომელიც მან მოგცა არჩევანის თავისუფლება აი ეს ქონია ყოველთვის მაშინაც კი აი ეხლა რაღაცნაირად გამძაფრდა იცით ჩემში და მეგზნობ რომ ყველაში აი ვიტყვი რაღაც უდიდეს რაოდენობაში ადამიანების და საოცარი სურვილია მიიღოს მონაწილეობა არჩევანში რადგანაც მოხდეს ისე რომ ჩვენ პასუხისგებელი ვიყოთ ჩვენი არჩევანისთვის მთლიანად ამ პროექტის იდეა ის არის რომ მოუწოდოთ თითოეულ ჩვენგანს ის ჩვენგანი მე ვარ პირველ რიგში, რომელსაც ვინმეს რამის ვეუბნები, პირველ რიგში ჩემ თავს ვეუბნები. შევიგზნო მე თავისუფალი არსება ვარ, მე მაქვს უფლება ავირჩიო ჩემი სამშობლო, საითუნა წავიდეს.
და არსებობს ხო ეს მოსაზრება, ჩემი ხმა მაინც არაფერს არ სულის, ერთი ხმა ალბათ ამიტომ მას დაარქვით ეს. აქედან მოდის ეს. რასაკურველია, გასაგებია, მხოლოდ აი დაუშვეთ საქართველოს ტრები შეცდებიან ეს ხმები წაგვართვან, მხოლოდ ესეთ მე არ კონკრეტულად არ შემიძლია წარმოვიდგინო ვინ არის ესეთი, რომელსაც უნდა წამართოს მე ჩემი ხმა, ან თქვენ წაგართოთ თქვენი ხმა. ეს არის უბრალოდ საქართველოს ტერი. თუ წარმოვიდგინეთ ესეთ ადამიანს. ან ადამიანების ჯგუფს. ესე იგი წართო ადამიანს ის რაც ღმერთმა აჩუქა მას. Практиულად ერთადერთი რამ გვაქვს ჩვენ, ხო, რიგით მოხალახებს ესე ვთქვათ, რომ ქვეყნის მართლობაში მივიღოთ მონაწილეობა. ეს არის ჩვენი ხმა. სიმართლე, რაღაც მარტივი არ არის ძალიან, ან სუბუქია. დაუშვათ ის რომ ჰაერი ძალიან სუბუქია ეს. ის გვეძლევა ყოველ წამს ვისუნთქავთ ამას და ჩვენ გვაუწყდება მადლობის თქმა მის და მის გვაძლევს ამას, მაგრამ აი ესე მოქცა ეს თავისუფლება, რომელზეც არც გვიფიქრე არასდროს. მე ვიცი სავსეა იდეალიზმით ეს, მაგრამ იდეალიზმი არსებობს. იდეალიზმის გარეშე სამყარო ვერ არსებობს. ესე რომ მე ძალიან სერიოზულად ვწამს იმის თითოული ხმა, ერთი ხმა რას ნიშნავს ისეთ? აი ეს ერთი ხმა რომელიც გადაწყვეტს საქართველოს ბედს, აი ეს ერთი რომელიც იმ თავისუფალი ადამიანისგან, რომელიც არც შიშით, არც რაღაც ანგარების გამო, არამედ აი ღვთის და სამშობლოს წინაშე გადაწყვეტს რა უნდა. სადა მინდა კითხოთ, ეს პროვოკაციული კითხვაა შეიძლება, მაგრამ გარკვეულწილად თქვენი ესეთი აქტიური მოქმედება თქვენ დის ამბოს ქალბატონ მაიას ამბოს ხوار უკავშირდება, იმიტომ რომ მაშინ იყო საუბარი რომ დიდი შანსია ქალბატონი მაია თქვენს გამო მოეხსნა სამსახურიდან ესეთი ხმაც გამოვიდა. მართლა ფიქრობთ რომ ესეთი რამ მოხდა? Ну, დავუშვათ ესე მე დავასწარი მოვლენებს არა? ხო ესე იყო ზუსტად ჩემი პირველი ნამბიჯი იყო იმის შეგნება. და იმის დობა რომ ამის გამო ჩემი დაიქნებოდა თუ რომელიმე ახლობელი, რომელიმე ჩემი ან თქვენ ან ვინმე სხვა დაკარგავდა თავის პოზიციას, მხოლოდ იმიტომ რომ მე ერთმა ადამიანმა თავისუფლმა პიროვნებამ გადავწყვიტე ჩემი გზა. ამ შემთხვევაში ერთმა ხომ ესე იმუშავა. დიახ, ერთმა ზარმა არ მინდა დავიჯერო. იცით, არ მინდა ეს მიღობა. იცით, როგორც თქვი, რომ ორშაბათის არ იყო გამიზნულად დაგეგმილი, ასევე არ მინდა ვიფიქრო, რომ არსებობს ადამიანები, ვიცი ეს თან, ესე ვთქვა, ცისფერი თვალებით ყურება, მაგრამ ჭიქის სავსე მხარიდან მინდა ვილაპარაკო. არ მინდა წარმოვიდგინო, რომ ჩემმა ზარმა ან და იმან რომ დაუშვა ჩემმა დიშვილმა მიიღოს მონაწილეობა, როგორც თავისუფალ პიროვნებამ, ამან შეიძლება მოამზადოს და შეძლოს ის, რომ ადამიანი ძალიან საჭირო ადამიანი, ძალიან საჭირო პროექტი და ძალიან საჭირო მომენტი. ეს ძალიან მტკივნეული იყო ჩემთვის, ეს იყო სრულიად ესეთი გაუგებარი ჩემთვის და მეუღებელი და ესევე დარჩა. ესე რომ ის ხალხი, ვინც ამას აკეთებს და გონია რომ ამით აამებს, თქვათ, საქართველოს, თუნდაც მის მთავრობას, თუნდაც მის პრეზიდენტს, პირველ რიგში პრეზიდენტის პტერი უნდა იყოს. იმიტომ რომ აი ეს აქციელი აჩერებს პრინციპში ზუსტად იმ მოძრაობას, რომისთვისაც ჩვენ ყავს და გვეყოლება ყოველთვის პრეზიდენტი ამთავრობა. ეს არის დემოკრატიის კი მოძრაობა, ეს არის თავისუფალი პიროვნებების მიერ შექმნილი თავისუფალი დემოკრატიული სამყარო. მე როგორ ჩანს გერმანიიდან საქართველოს, აი სულ მაინტერესებს ადამიანები, რომლებიც დიდი ხანია წასულები არიან, რომლებიც წარმატებულნი არიან პრინციპში, ხო, თავიანთი საქმე აქვს, თავიანთი გზა აქვს. ცხადია, ხა კონტაქტები არის შენარჩუნებული, ხო, უცხოვრობენ მშობლები, დები, ძმები, ოჯახის წევრები ხშირ შემთხვევაში. რას ხედავთ თქვენ? სად ვიმყოფებით ჩვენ? რა ტიპის ქვეყანაში ვცხოვრობთ? Ну, რამდენად მოვიტყუები თუ ვიტყვი, რომ დავშვა დასავლეთის კულტურულ ცხოვრებაში ან თქვა პრესაში დიდი ნაწილი ეთმობა ქართულ სინამდვილეს. სამწუხაროდ ეს ესე არ არის. ეს მე მგონი ცნობილია ჩვენთვის. Და ძალიან ცვალებადია ეს იმიჯი. ცვალებადია იმის მიხედვით, რა გჭირს. ეხლა დიდი მოლოდინია სხვათ შორის. ამას კი ვატყობ, ეს მოლოდინია ეს არ მარტო ქართველებში და არ მარტო იმ ხალხში, ვინც გულშემატკივრობს საქართველოს. აი მცირე, მაგრამ უკვე საქმიანი ინფორმაციით, რომელიც ჩნდება ევროპის პრესაში, იქნება თუ მედიაში, საქართველოს ირული ვარი მოლოდინი, რომ საქართველო ჩაეწერება იმ ოჯახთან. ჯერაცელი ვართ. ნაწილობრივ კი, ნაწილობრივ. და მეორე ნაწილი ძალიან სერიოზულია. ჩიქა ძალიან ცარიელია მეორე ნახევარში. ესე რომ აი თუნდაც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო დაწყებული ომიდან, ჩვენ გადავიტანეთ ემიგრაციამ სერიოზული ბრძოლები ქუჩაში, როდესაც ჩვენ უხსნიდი სამყაროს, რომ ჩვენ საშინელ პრობლემის წინაშე ვართ და იქიდან დაწყებული ინტერესი ძალიან გაღვივებული იყო. საშინელი უზარმაზარი ძალის წინააღმდეგ ვიდექით სულეთ მარტო.
არ ვიყავით მარტო საბედნიეროდ არ აღმოჩნდით. Რაღაც ნაწილი მართლაც ქართულ ემიგრაციამაც იმუშავა იქით გარეთ, ეს არ არის ცდარა, ეს არ იყო ცეს იყო ნამდვილად. აქ ძალიან დიდი ნაკადი წამოვიდა ინტერესის, მაგრამ გვიწევდა სერიოზული ბრძოლა ზოგჯერ მედიასთან, თქვათ ის რომელიც ლობირებული იყო დაუშვათ მოწინააღმდეგ მხარისგან, მე მიწევდა მაგათეთ რამდენიმე ინტერვიუში ბრძოლა იმის ახსნა, რომ ელოდებოდნენ განაწყვეტებული ემიგრანტის პოზიციას, რომელიც გააკრიტიკებს თავის თავრობას. Და მე ვთქვა რა გამორიცხულია ეს აი ამ ჯამს, როდესაც ტანკები თბილისს უახლოვდებიან, რაიმე სიტყვა ჩვენ გადაუდგებით და დავიცავთ ჩვენ პრეზიდენტს, თავრობას და პირველში საქართველოს. ეს რაღაც ესეთი ტიპის ტალღოდა, იგზნობოდა ლობირება, სხვა ჩვენს რამდენიმე ჟურნალისტმა შემდეგ ბოდიშიც მოიხადა ამის გამო, პირადად შევხვდით მას მათ. და ესე ეს მოლოდინი არის ნამდვილად, და მოლოდინი იმის, რომ ძალიან სწორი განახლება მოხდება, ძალიან სწორი. ემიგრანტებზე მიკითხოთ, არ გამოირჩეოდა ეს ხალხი განსაკუთრებული აქტიურობით მთელი ამ წლების განმავლობაში? ამ ჩვენ რიცხვიც კი დღემდე ზუსტად დაუდგენელია, ხო ზუსტად არ ვიცით რამდენი ადამიანია წასული. იქნებოდა რაღაც ლოკალური ჯგუფები, ეხლა რაღაც დიდი გაერთიანებებზე წავიდა საუბარი და ასე შემდეგ. ან რაღაცა იცვლება იქ სოფხედველობაში თვითონ ემიგრანტების? რასაკვირველია, რამე თუ აქ იცვლება და ჩვენ ზიარი ჭურჭლის კანონით ვარსებობთ, ის ნაწილი საქართველო ისევ საქართველოა. ეს ის ნაწილია, ძალიან მცირე ნაწილია, რომელმაც წაშალა თავის სულიერი პასპორტი, ესე ვთქვათ, და ისე ასეთები ძალიან არიან, რა სკროლია, მაგრამ ძალიან მცირე. ჩვენ რაღაც უცნაურ ჯიში ვართ, ისეთ ძალიან მობმული ვართ ჩვენ სამშობლოს და ჩვენ არც გვსიამოვნებს ემიგრანტებს უცხოდან გვეძახიან. საზოგადოების ცხოვრები ქართველი. დიახ, და თან დროებით. ანუ ემიგრანტი რაღაც უკვე ცოტა ისეთი ის არის დაფიქსირებული, ცოტა უიმედო ელემენტია დაბრუნებასთან დაკავშირებით. ესე რომ იცით, რასაკვირველია, გამოცოცხლებულია და გამოცოცხლებულია იმედის მიმართულებით. ისეთ მე მინდა მაინც მოვასწროთ თქვა ერთი რამ. აქ არ არის ჩემგან ლაპარაკი ამ პროექტის, რომელსაც ჩვენ ხა წარმოადგენთ. აქ არ არის რაიმე მიმართულებით, რომელიმე პოლიტიკური ფერისკენ არც გულისხმობ. ეს გადაწყდება. ეს გადაწყვეტა ის არის, აქ არის საუბარი, რომ ყველა მივიდეს მაქსიმალურად. ამიტომ ეს აქტიურობა არნიშნავს რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მიმართ სიმპათიების, უბრალოდ გაჩნდა დიალოგი. ეს დიალოგი იყოს აუცილებლად უნდა იყოს მშვიდობიანი. ეს არის მთავარი ჩვენი ემოცია. არა. არ არის დიალოგი. ეს არის მიზეზი, რატომ შევცვალეთ ჩვენ ჩვენი გზავნილი ისე მუსიკის ენით ვილაპარაკებთ და ჩამოვედით და ჩამოგვიყვავს ჩვენი პროექტი. მე აუცილებლად მინდა თქვენ გადაცემაში ეს სიტყვა გავაჟღერო. იდეა არის ერთი. მე ჩემი პირადი გადაწყვეტილება მიღებული მაქვს და ჩემი სიმპათია. ეს ანაცნობილი ანდა თავისუფლად შეგიძლიათ ვკითხოთ, მაგრამ ეს არის ერთი ადამიანის გადაწყვეტილება. ეს უნდა დაკითხოთ, იმიტომ რომ არჩევნები არის ფარული ჩვენთვის. დიახ. მადლობთ. და მითუმეტეს ნეიტრალურია სენა. სადაც ხელოვნები უნდა გამოვიდნენ. ჩვენ შეიძლება სულ ცოტათი დავასწარით მოვლენებს და მე მგონი კარგია. ჩვენ აქ ჩვენ არ ვიჩემებთ პირველობას არავითარ შემთხვევაში. სენა უნდა იყოს ის ადგილი, საიდანაც მშვიდობა და სიყვარული. იმედი გაქვთ რომ აიყოლიებთ და სხვა აუცილებლად ჯერა, იცით, ჯერა ადამიანის, ჯერა ჩემი კოლეგების, უკვე პირველი საუბრები გვაქვს, უკვე პირველი თანხმობებიც გვაქვს და იცით, აქ არ უნდა არსებობდეს არავითარი ნაპირები. და ერთი ნაპირიდან გაღმა გამოღმა გავცახ გამოძახოთ ერთმანეთს, ერთი გორისანი ვართ ჩვენ, ერთი სისხლისანი ვართ. ამიტომ ეგრეთ წოდებული სხვადასხვა ნაპირების ხალხი უნდა შევიკრიბოთ. მრავალჟამიერი შექმნა ქართულმა გენმა. მაშინ არ არსებობდა პარტიული მრავალჟამიერი ერთი. ან წითელი, ან მწვანე, ან ყვითელი. არასწორია. არის, იცით, აი მე არ ვარ ამ დარგის განსაკუთრებული სპეციალისტი, მაგრამ ხშირად არის საუბარი, რომ საქართველოში შოუ ბიზნესი შეიძლება არ შეესაბამება იმას, რასაც თქვენ აკეთებთ, მაგრამ აი ზოგადი ტერმინს თუ გამოვიდნენ, ვისაც კი რაღაც დაყופილია, რაღაც პარტიული ნიშნით და ასე შემდეგ. ეს სირთულეც კი არსებობს ამ ქვეყანაში. ყოველ შემთხვევაში ესე ამბობთ თვითონ ეს ადამიანები. აი იმედი მაქვს, რომ აი ხლა ჩვენ ერთად მივხვდებით ამას და ღვთის წინაშე ვამბობ, არ ვაპირებ პირადად, მე არავის ვასწავლო ჯგუა, რომ აი ეხლა მე სწორი ვარ და შენ ისწავლე ჩემგან. ანუ მოიქეცი როგორც მე ვიქცევი და იფიქრე როგორც მე პირიქით. მივხვდი რომ ეს არის სადღაც, იცით, ჩვენ გვაქვს, არ მინდა ძალიან დრამატიზება სიტუაციის, მაგრამ ყოველთვის უნდა ფიქრობდე რომ ეს არის უკანასკნელი შანსი, როდესაც შენ შეიძლება მოასწრო და გააკეთო ის რაც გევალება. ყოველ წამს უნდა იფიქრო რომ ეს არის ბოლო
შენი ის წამი რომ შეიძლება ისე შენ ძალიან მარტივ რაღაცას ვლაპარაკობ თქო იდეაში საუბარია იმაზე რომ ხალხი უნდა მივიდეს უბრალოდ არჩევნებზე და მამის თქმას ვისაც თქვი მე შენაზე ვლაპარაკობდი და აი აქ დგას ის ადამიანი თუნდაც ერთი მოვიდა მარტო და ყველა დანიშნე შეეშინდა და არ მოა ეს გამორიცხულია ქართველი კაცა არ შეიძლება ეს დაემართოს აი აქ იქნება სენის გარეთ იქნება ის თავარი ნაწილი ამ ყველაფრის ჩვენ მათთვის ვიმუშავებთ ეს ის ხალხი იქნება რომელსაც სრულიად სხვადასხვა წარმოდგენა აქვს საქართველოს მომავალზე შეიძლება უნ ყველას უყვარს და თავისებურად ესმის როგორ უნდა იყოს როგორ ფერებში ხატავს იცით მე დღეს ესეთ სიტუაციას წამოვსდა თეთრი ფერი შედგება სხვადასხვა ფერებისგან არ უნდა იყოს აუცილებლად წითელი მარტო ან მარტო ლურჯი ან მარტო მწვანე შევიკრათ ერთად ამ მრავალფეროვნებაში დავინახოთ რამდენი თავისუფლები ვართ და არ შეგოშინდეს იმის რომ სხვანაირად აქვს წარმოდგენილი ეს ყველაფერი მშვიდობა არის ერთადერთი გზა და გაყოფა მტრობა მე მგონი არამინ არ არსებობს რომელიც მეტყვის რომ ღვთის განმოდის ეს ცნებები ქვის აღება და სროლა ხელკეტის აღება და ამით დამტკიცება რომ შენ მართალი ხარ ადამიანს გაახსენო რაღაც უმტკივნეულესი მისი რაღაც ისეთი რამ რაც შეიძლება მოკლა ამით ადამიანის სულიერად ეს ღვთისგან არ მოდის თუ ღვთისგან არ მოდის ვისგან მოდის მაშინ მისკენ ვართ ვისგანაც ეს მოდის მაშინ ეს ხო მარტივია რასაც ჩვენ ვუმბობთ ჩვენ არ ხადაგებთ არაფერს არავითარი აგიტაცია ერთი სიტყვა არ იქნება შინის სცენაზე და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ჩვენი კოლეგები ის გაეთვალისწინებენ და ამოგვიდგებენ გვერდში ეს არ იქნება ასპარეზი აგიტაციისთვის ერთადერთი აგიტაცია ეს არის ვიმსახუროთ საქართველოსთვის ძალიან დიდი მადლობა ზაზა ძალიან დიდი მადლობა წარმატებას უსურვებთ თქვენ პროექტს ნებისმიერ შემთხვევაში ქართულ მაყურებელს საშუალება იქნება რომ შინის 9 კონცერტზე არის ხო თუ ხდები საუბარი რაც ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარია ქართულებისთვის დიდი მადლობა წარმატებას უსურვებთ ზაზა მინოშვილი იყო მატრიცის სტუმარი ემიგრანტთა ხმები კი შესაძლოა წლეონდელ არჩევნებში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს ამორჩეველთა ლიგის მტკიცებით უცხოეთში მყოფი პირები ამორჩეველთა სიის იმ კატეგორიას მიეკუთვნება რომელთა ხარჯიც ხელისუფლება არჩევნების გაყალბება შეეცდება მატრიცაში ლიგის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ჩიკვაიძე რეკლამის შემდეგ მადრესაში კვლავ ამორჩეველთა სიაზე ვსაუბრობთ ამორჩეველთა ლიგის მტკიცებით ხელისუფლება არჩევნების გაყალბებისთვის ემზადება და ამისთვის უცხოეთში მყოფი პირებისა და დაუდგენელი არარსებულ მისამართებზე მიწერილი მოქალაქეების გამოყენებას გეგმავს მადრესაში ლიგის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ჩიკვაიძე საღამოშვიდობის ელემენტ საღამოშვიდობის ყოველდღე ვსაუბრობთ ჩვენ სიის საკითხზე რა გახდა ერთხელ და სამუდამოდ ამ სიის მოგვარება ეს ყველაზე ძირითადი კითხვა თუმცა უკვე რიტორიკული გახდა როგორც ვთქვი ხო თითქოს ნამდვილად არ ვარ ხასიათზე არც რიტორიკის გამომდინარე იქიდან რა შედეგებიც გვაქვს დღევანდელ დღეს თუმცა აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მაშინ როცა თითქოს ჩევერთა ლიგამ ყურადღების მოდუნებას ვერ დავარქვი მაგას ჩვენ უბრალოდ ველოდებოდით საალკო საარჩევნო კომისიებს რომ დაეზუსტებინათ საუბნო კომისიების საზღვრები და რაღაც ამ პერიოდში ესეთი კომიკური სიტუაცია შეიქმნა სწორედ შეაფასეთ ახლა თქვენს ტელევიზიით ვისმენთ სახელისუფლებო წარმომადგენლების მხრიდან დადებით შეფასებებს არა მარტო სახელისუფლებო დღეს რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია მას უთი მადლობა გადაუხადა თქო კომისიას მოვისმინე მე მგონი ძალიან დაგვიანებულია შეფასების გაკეთება, ტრეინერების საქმიანობის და ტრეინინგის ხარისხის შეფასება და შემდეგ იმ პროცედურის თუ როგორ ფორმაში მოძრაობდა რეგისტრატორი და რამდენად კეთილსინდისიათ ასრულებდა რეგისტრატორი თავის სამუშაოს. ხო, კარგი, რაში გვაქვს პრობლემა? მოდი, პრობლემებზე ვისაუბროთ. რას ამბობს ამორჩეულთა ლიგა? რატომ გოგი, ეს პროცედურები თუ თავიდან არ მიყვები, კარგად მესმის, რომ ცოტა მოსაბეზრებელიც კი არ შეიძლება მაყურებლისთვის საუბარი, თუმცა ციფრებს ვერავცდები. ხა ვეცდები ძალიან მოკლედ და გასაგები რაოდენობაზე რომ ვლაპარაკოთ რიცხვებია ასია და მით უმეტეს ის პროცედურა თუ დასაწყისიდანვე არადევნებ ამას თვალყურს და ბოლომდე ახარ საქმის კურსში ხშირ შემთხვევაში ცოტა გაუგებარია ხოლმე ამ თემაზე საუბარი ვეცდები მაქსიმალურად ლაკონურად და ის გადმოცე არ შევაწყინოთ თავი ამორჩევოს ნუ ციფრები მინიმუმის ციფრები მაინც უნდა ვახსენო რომელიც
სიების დაზუსტების კომისიამ 1 აგვისტოს გამოაქვეყნა დაზუსტა, თუმცა დაზუსტება და დადგენა შორის სხვაობაზეც მინდა თუ გვექნება ამაზე დრო, ეს კომისია დაზუსტებისთვის შეიქმნა და არა დადგენისთვის სიების. ეს მონაცემი გახლდათ 3,385,000 და მათ შორის ითვლებოდა მისამართის გარეშე რეგისტრაციიდან მოხსენილი გაურკვეველი და საზღვარგარეთ. Ai ეს 4 categorie, ზუსტად ეს 4 categorie, იყო მათ შორის, ეს იყო გამოქვეყნებული ინფორმაცია. Imave დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ გამოაქვეყნა 225,000-ით მეტი, რაღაც 3,621,000. Ну ეს ძალიან დიდი ციფრია იმისათვის, რომ რომელიმე კატეგორიისთვის არცერთი კატეგორია ამ რაოდენობის არ ქონდა. Მაგრამ უფრო მეტი დღეს რაც მოხდა, დღეს სიების დაზუსტების კომისია არჩეულთა ლიგას გადმოსცა ელექტრონული ვერსიას ისა, მათ შორის გაქრა ამ შემთხვევაში და ზუსტად ამ ციფრების, ანუ მათ შორის რაც უნდა ყოფილიყო, გამოვიდა ჯამი 3,669,000. ანუ კიდე გაიზარდა და ახლა 20,000. კიდე უფრო გაიზარდა. ეს ციფრი არის 2010 წელს საარჩევნო სიაში არსებულ ამორჩეულთა რაოდენობაზე კიდე 70,000-ით მეტი. ანუ ნაცვლად იმისა, რომ ვიცით, რომ ეს სია ისედაც გაბერილია, ჩვენ მივიღეთ 2010 წელთან შედარებით კიდე უფრო დიდი ციფრი. იზრდება ამორჩეულთა რაოდენობა საქართველოში? იზრდება ამორჩეულთა რაოდენობა საქართველოში, თუმცა რის ხარჯზე ეს არის მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება ალბათ თქვენთვისაც და ტელემაყურებლისთვისაც, რატო აღნიშნეთ და რატო გავამახვილეთ ყურადღება უცხოეთში მყოფ ამორჩეველზე და დაუდგენ ნელ მიზერმეტად მიწერი. ორი კატეგორია ძირითადად, რომელთან დაკავშირებისთვის თქვენ რაღაც პრეტენზია და მე დარწმუნებული ვარ ამ საკითხებში, თუმცა მეტი თვალსაჩინოებისთვის თვითონ ლოგიკას გავყვეთ მოქმედების და უშოთ ავიღოთ დაუდგენელი ამორჩეველი, რომელიც სწორად ქონდა აბსოლუტურად სიების დაზუსტების კომისიას თავის მეთოდოლოგიაში, კოდი მინიჭებული, კოდი ნომერი 3, დაუდგენელი პიროვნება იგივე მიწერილი, ანუ არიცნობს ამ ამორჩეველს მისამართზე მცხოვრები მაცხოვრებელი ჩეველი და მას არასდროს არ უცხოვრია ამ მისამართზე. აქ საუბარია იმაზე, რომ ჩემ ბინაზე შეიძლება იყოს მიწერილი რამდენიმე ადამიანი, რომელთანაც მე ურთიერთობა არ მაქვს და არ ვიცი. ეს ტერმინი არ მოეწონათ. ესეთი ძალიან დიდი რაოდენობაა, ციფრებზე შემიძლია დავუბრუნდე ისე ციფრებსაც. ძალიან დიდი რაოდენობა, თვითონ ტერმინი ცუდა ჟღერს და უდგენელი ზერმეტად მიწერილი კანონში შეტანილი ბოლო ცვლილებებით. ტერმინი გამოიყენეს რეგისტრაციიდან მოხსნილი, ანუ დაიკარგა თვითონ კომისიის საქმიანობაში, დოკუმენტაციაშიც გაქრა დაუდგენელი და ამას დაერქვა რეგისტრაციიდან მოხსნილი ამორჩეველი. დაუდგენელი ამორჩეველი უნდა დადგინდეს. დღეს მე ვერავინ ვერ დამარწმუნებს, რომ ამის შესაძლებლობები არ გააჩნია სახელმწიფოს. ეს ყველაზე სუსტ სახელმწიფოსაც კი აქვს ამის საშუალება, მით უმეტეს იმ ტექნოლოგიით, რაც დღეს სამოქალაქო რეისს გააჩნია და თუ არ ჩართულით შინაგან საქმეთა სამინისტროს. დაუდგენელი ამორჩეველი უნდა დადგინდეს. მისი ფაქტიური საცხოვრებელი ადგილი ამ დაუდგენლებში იმ რაოდენობაში, რომელიც ჩვენ გვაქვს აღმოჩენილი მასშიც, რომელიც ამ კომისიამ აღმოაჩინა, შეიძლება მართლაც იყოს ამორჩეველი, რომელიც რეგისტრაციით სხვა მისამართზე ცხოვრობს და რა თქმა უნდა მან უნდა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, არავის არ აქვს უფლება წაართოს საარჩევნო ხმის უფლება, თუმცა აქ არის ძალიან დიდი რაოდენობა არარსებული ამორჩევლის. ეს უნდა ადამიანი საერთოდ არ არსებობს. საერთოდ ადამიანი არ არსებობს. ხა დაუბრუნდეთ იმასაც, რაც შემოგთავაზა მეორე ეტაპი, რა პერიოდშიც ახლა ვართ, ანუ კარდაკარ აღწერით სია მივიდა ამორჩეველთან, მათი განცხადებით ახლა ამორჩეველი უნდა მოვიდეს სიასთან. იმ შეზღუდული წვდომით ინფორმაციასთან, რაც გულისხმობს, რომ მხოლოდ საკუთარი თავის და საკუთარ მისამართზე მცხოვრებთა გადამოწმების საშუალება აქვს ადამიანს და თანაც მხოლოდ ინტერნეტით და ახლა თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ საქართველოში ინტერნეტის მომხმარებელი 25%-ია და იქიდანაც უსახსრობის გამო კიდე უფრო ნაკლები მოიხმარს ამას, წარმოუდგენელია ამ მეთოდით ამის დაზუსტება და მე პასუხი მაინტერესებს. არარსებულ მისამართზე, არარსებული ამორჩეულის რეგისტრაციის შემთხვევაში ვინ უნდა შეამოწმოს ინტერნეტში? რა თქმა უნდა, არარსებული მისამართები შეხვდა უამრავი, ეს გვაქვს ჩვენ დაფარულები. არარსებული მისამართი ნიშნავს კორპუსი ორი სადარბაზოსგან შემდგარი საარჩევნო სიაში. თითქოს ეს კორპუსი შედგება 6 სადარბაზოსგან. გრძელდება სადარბაზოს ნომერაცია, მასში ბინების ნომერაცია, ან ქუჩა დამთავრდა
22 numărul de downtown da cuța da gzeldeba machablis as 7 machablis cuța 22 ze 24 sem tavdeba ar arseobs ასეთი ასეთი შემთხვევაა საკმაოდ საკმაოდ ძალიან დიდი რაოდენობა ამ ასეთ მისამართზე ასეთი არასებული ამორჩეველი ვერავინ ვერ შეამოწმებს საკუთარ თავს მეორე კატეგორია დღეს ჩვენს მიერ აღნიშნული უცხოეთში მყოფი როგორ წარმოგიდგენიათ უცხოეთში მყოფმა ამორჩეველმა შეამოწმა იბატონო ინტერნეტთან წვდომა მათ უფრო შესაძლებელი უფრო შესაძლებელი ალბათ სარგი უფრო სარგებლობენ ინტერნეტით. რამდენი წერილი უნდა გამოიგზავნოს უცხოეთიდან ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ეხლა მითუმეტეს როცა ცვლილებები ამ ორ კატეგორიაზე ცვლილებების შეტანის ვადები შეზღუდა კიდე კანონმდებელმა. როდესაც რეგულარული ვადა იყო არაუგვიანეს 14 დღისა ცვლილებების შეტანის და ეს 17 სექტემბერს გულისხმობდა ბოლოს შესული ლებებით ეს ვადა გადმოწიეს 1 სექტემბრამდე, ანუ ეს ორი კატეგორია, ეს ორი ყველაზე მნიშვნელოვანი კატეგორია. უნდა მოასწრო უახლოეს ორ პირაში მათ. 15 დღეა დარჩენილი 1 სექტემბრამდე. რამდენი წერილი შეიძლება ფოსტამ გაატაროს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მივიდეს როგორც. ფოსტამ შეიძლება ბევრი გაატაროს ცენტრალურ საარჩევნო კომისია რამდენს დაამუშავებს. წარმოუდგენელია, ეხლა დღეს ის მილიონი ამორჩეველი საზღვარგარეთ. რამდენია სულ საზღვარგარეთ? აი საზღვარგარეთ ცხოვრები ამორჩეველი ამ სიის. ამაზე გვისაუბრია ჩვენ როდესაც სიაზე ვსაუბრობთ ხოლმე, ყველაზე უცნაური რაც არის, თითქოს რაღაც რიცხვები არის და კონკრეტულ რაღაცებს უკითხულობ არ არის არა. აი რამდენი ადამიანი ითვლება უცხოეთში ცხოვრება ამორჩეველს? ცხოვრება ამორჩეველთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამ პროექტის შესრულება, კარდაკარის პროექტის, ჩვენ კარგად გვესმოდა, რომ ყველაზე რთული იქნებოდა უცხოეთში მყოფი ამორჩეულის ამორჩეულთან შეხვედრა. განსაკუთრებული ინფორმაციის მიღება, ანუ არიან ოჯახები, რომელთაც შეიძლება ოჯახის წევრმა მოგაწოდოს ინფორმაცია, არ ამბობს, ეს მეორე თემაა და ყველაზე რთული მდგომარეობა, ოჯახები, რომლებიც სრული შემადგენლობით იმყოფება უცხოეთში, მათზე ვერ მიიღებ ინფორმაციას. ამიტომ ამორჩეველთა ლიგამ მიმართა საჯარო ინფორმაციის მოთხოვნით სასაზღვრო პოლიციას, რომელსაც უნდა ქონდეს ვალდებულია და მე არასდროს გადამიკვეთია საზღვარი არცერთი მიმართულებით სტამპის გარეშე. შედა იქ სახელი და გვარიც ფიქსირდება. ჩვენ არ მოგვითხოვია სახელი და გვარი და პირადი მონაცემები, მხოლოდ მოვითხოვეთ რაოდენობა ერთი მიმართულებით გადაკვეთილი და მეორე მიმართულებით გადაკვეთილი. ეს სხვა ამ სხვაობას, რაც პარადოქსულიც არ უნდა იყოს, აქვეყნებდა ჩვენ მოთხოვნამდე საქსტატი, ყოფილი სტატისტიკის დეპარტამენტი, აქვეყნებდა სხვაობას მხოლოდ. ჩვენი მოთხოვნის შემდეგ მოგვეცი შესაკრებლები, საკლები და მაკლები, კვლავ გამოგვიგზავნა სხვაობა. არ მინდა სხვაობა. ციფრი მომეცი გასულის და შემოსულის. საზღვარგარეთ დაცვის პოლიციიდან ვერ მივიღეთ ეს ინფორმაცია. ანუ ჩვენ გავითვალისწინეთ ის, რომ ამის აღწერის შედეგად ამის სრულად მოპოვება შეუძლებელი იქნებოდა და ეს ინფორმაცია უნდა მიგვეღო შინაგან საქმეთა სამინისტროდან. იქიდან სასაცილო წერილი მივიღეთ ხელმოწერის გარეშე პასუხი, რომ არ აქვთ ეს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ეს გასაჩივრდა ადმინისტრაციული წესით შინაგან საქმეთა მინისტრთან, ვერ მივიღეთ პასუხი და გავასაჩივრე სასამართლოში, სადაც დევს ახლა ეს და მოსამართლე არ ნიშნავს პროცესს, ალბათ დამთავრდება არჩევნები და მას შემდეგ ჩანიშნავს. ახლა პასუხის გაცემა ალბათ მათაც უჭირთ. სურვილი არ აქვთ მოგცენ ინფორმაცია, არაოფიციალური ინფორმაციით მოგვაწოდეს, რომ თურმე 2007 წლამდე არ აქვთ მათ ეს ციფრი. მე ვერ დავიჯერებ თუ რომელიმე ტელემაყურებელს ახლა გადაუკვეთავს 2007 წლამდე საზღვარი ისე, რომ არ გაუნია. ეს იყო რეგისტრაცია ყოველთვის ნორმალურად იყო. Ну, რა რა თქმა უნდა, საქართველოს შემთხვევაში თუ არა. მაშინ მითხარით ბატონო გოგირს, როგორ ქვეყნდებოდა ეს ტურისტების რაოდენობა ქვეყანაში შემოსვლა? საქართველოს მოქალაქის გასვლა შემოსვლას არ აღრიცხავთ და ტურისტებს აღრიცხავთ? მათი რიცხვი ზუსტად ვიცით, რამდენი შემოვიდა და საქართველოს მოქალაქე რამდენი გავიდა და რამდენი დაბრუნდა უკან, ეს ციფრი არ გვაქვს. ეს ჩვენ ნემო რასაც ქვეყნებით, მოდი ეს შევაჯამოთ. ახლა რიცხვები ძალიან რთული აღსაქმელია. თქვენ ამბობთ, რომ არჩევნები უკვე გაყალბა და ამის თქმა გინდა? Ну, амис თქმა ძალიანაც რომ არ მინდოდეს და ძალიანაც რომ არ მინდოდეს, ლოგიკა მიგვიყვანს აქამდე, ლოგიკა ციფრები მიგვიყვანს აქამდე. თქვენ კითხოს დავასრულებ რაოდენობაზე. 291.000 უცხოეთში მყოფი აღწერა კომისიამ, ანუ კარდაკარის შედეგად მიიღო. მას შემდეგ, როცა ჩვენ მოთხოვეთ, რომ მას ქონდა უფლებამოსილება და ვალდებულება ადებულების მიხედვით, რომ ეთანამშრომლა სახელმწიფო ორგანოებთან და მიიღო ინფორმაცია და თხოვეთ, რომ ჩვენ არ გვაძლევს ინფორმაცია სასაზღვრო პოლიცია და მიიღე იქიდან ინფორმაცია, გვითხეს, რომ კი, რა თქმა უნდა, ამას მიიღებდნენ 15 ივლისს. არ გაუხდიათ საჯარო ეს ინფორმაცია, რა მიიღეს სასაზღვრო პოლიციიდან, თუმცა თუ ციფრები თვიან გარიშებთ, 291 თვითონ ჰქონდათ აღწერილი და საბოლოო დადეს მონაცემი 310,000. ანუ სასაზღვრო პოლიცია მიეწოდა 19,000 უცხოეთში
ოფი ამორჩეველი ახლა ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისთვის ცნობილია რომ ეს ციფრი არ შეესაბამება სინამდვილეს თქვენ გადაცემაშიც ყოფილი ამაზე საუბარი რომ 2010 წლის დასაწყისში აქვს გამოქვეყნებული მსოფლიო ბანკს მონაცემი 1,200,000 სხვა კიდევ სხვა ძალიან 1,200,000-დან იქ რაღაც ნაწილი თავისთავად შეიძლება საარჩევნო ასაკის არ იყოს და ასე შემდეგ. ხო, კი ბატონო, გეთანხმებით. 80% აქედან ხო ამორჩეველია, თუმცა თუ გავითვალისწინებთ მეთოდოლოგიას, რის მიხედვითაც აღწერა მიმდინარეობდა, შეუძლებელი იყო სრული შემადგენლობით უცხოეთში მყოფი საქართველოს მოქალაქის აღწერა. ეხლა აი ყველაფერი ეს ერთმანეთთან მივდივართ იქამდე, რომ ხელისუფლება სპეციალურად ცდილობს რომ დაფაროს ეს ინფორმაცია, ნუ კიდევ ვიმეორებს სამართლოში დევს რამდენი ხანია და მოსამართლე არ ნიშნავს პროცესს. ეს არის საჯარო ინფორმაცია, უნდა დაავალოს ორგანოს, რომ გადმოგცეს ინფორმაცია. 10 დღის ვადაში უნდა მიიღო. 10 დღის ვადაში უნდა მიიღო და ვიმეორებ, რომ პროექტის დასაწყისში გავითვალისწინეთ ეს, რომ ვერ მივიღებდით. ლეონ, მინდა ეს რაღაცა კითხოთ. ეხლა კარგი, ცუდად არის მდგომარეობა, სიაში არის ხარვეზები. დაუშვოთ დაგეთანხმებით ყველაფერი. რა შეიძლება? და მეთანხმებით მე ხა ოპონენტის გარეშე უხერხულად გძნობ თავს. გამიწიეთ ოპონენტი. არა, არა, ეხა აი ეს შოუს დაგვიყვანს. საკითხის მნიშვნელოვანი სხვა რამეა. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეხა ორი ვარიანტია, ან ხელები ჩამოყაროთ და ვთქვათ, რომ მაინც უკვე გაყალბა რაღაცა, არა? და მეორე ვარიანტია, რომ რაღაცნაირად მივახციოთ იმას, რომ არჩევნები ჩატარდეს ნორმალურად და ვთქვათ, გამოიმარჯოს იმან, ვინც გამოიმარჯოს. რა უნდა გაკეთდეს? რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? სწორად შევაფასოთ. პირველ რიგში სწორად შევაფასოთ სიტუაცია. ის პროპაგანდა, რასაც ხელისუფლება თავს გვახვევდა სახელმწიფო კომისიის მეშვეობით, ну ашкара ხო ყველამ კარგად დაინახა ციფრებიდან გამომდინარე რომ ეს არ არის ის მოლოდინის შექმნა სურდათ ამ მეთოდით ამ ციფრებით ვერ მივიღებთ პირიქით გაიზარდა საარჩევნო სია და პარადოქსული ციფრები დაიდო უცხოეთში მყოფი და დაუდგენელს ტერმინი შეეცვალა შემდეგ შიდა მიგრაციით უნდათ გადაფარო 700,000 შიდა მიგრაცია ციფრი დადეს როცა ასეთი კოდი არ ქონია თაღწერისას შიდა მიგრანტი როგორ უნდა დაარქვა თუ კი მისი ფაქტიური საცხოვრებელი ადგილი არის ეს ხო იმას ნიშნავს რომ შეიძლება უცხოეთში იმყოფებოდეს ან კიდევ გარდაცვლილი იყოს ხო თუ ეს ადამიანი არ შეხვდი ფაქტიურ საცხოვრებელ ადგილზე კი რეგისტრატორს მისი სახელი და გვარი სიაში ვერ ექნებოდა და ვერ აღწერდა ანუ არის ვარ გაამანასტა ეს ტერმინის გაქრა მუშაობის შუა პერიოდში თუმცა ეხა საბოლოოდ ძალიან საინტერესოა ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან ველოდებით სიის მიღებას და ამებს შევადარებთ ყველაფერს ჩვენ ხო ჩვენი მონაცემები გვაქვს თბილისი და ზუგდიდი ანუ ვიმეორებ რომ ეს მთლიანად ამორჩეველზეა დამოკიდებული ის არ უნდა დავკარგოთ ის შემართება რომ საარჩევნო სიები დაზუსტდეს მაქსიმალურად ის უკვე აშკარაა რომ ამ კომისიამ რა ფუნქციაც ქონდა შექმნისთანავე მაშინ მოგეხსენებათ აბსოლუტურად განსხვავებული პოლიტიკური სიტუაცია იყო ამ კომისიის შექმნა მიზნად ისახავდა კიდევ ერთხელ თავს მოეხვიათ ამ მოსახლეობისთვის თითქოს საარჩევნო სიები დაზუსტდა ანუ უარი თქვა ბიომეტრიულ პასპორტებზე და შეიქმნა ბიომეტრიული კომისია რომელსაც თითქოს ანუ შიშველი პირველ რიგში რას ცდილობს რომ მინიმუმ ლეგვის ფოთოლი მაინც ამ დანიშნულებით ასრულებს ეს კომისია ამვალდებულებას. პრინციპში ამათლად ყველაზე კარგი რეკომენდაცია იქნება თითოეული ამორჩეულისთვის, რომ რაღაცნაირად მოახერხოს და თავისი მისამართი გადაამოწოს. რა თქმა უნდა, ძალიან აქტიურია ამორჩეველი, ძალიან აქტიურია, რაც ყველაზე მეტ შემართებას მაძლევს. თქვენ უცხოეთში მცხოვრებ ამორჩეულებზე საუბრობდით გადაცემის პირველ ნაწილში, მინდოდა თქვენთან ყოფილიყავი და ეს ჩართულიყავი, აი წარმოუდგენლად მაღალია მათი შემართება. ანუ შანსი არჩევნები წესიერად ჩატარდება, მაინც შენარჩუნდება. საარჩევნო სიაში პირდაპირ ვამბობ, რომ 1,200,000-ზე მეტი, 1,400,000 დავირების საშუალება რჩება. 2,200,000 თვითონ სახელმწიფო კომისიის მონაცემებიდან ავიღოთ. 2,200,000-ის იდენტიფიცირება მოახერხა მათი გამოქვეყნებული მონაცემია. ანუ ეს ის ამორჩეველია, რომელიც დღეს იმყოფება. ყველა სხვა დანარჩენი მივანიჭეთ სხვადასხვა კატეგორიები გაურკვეველი. ყველაფერი ეს არის დაუდგენელი, რომლის დადგენასაც არ ცდილობს ის სახელმწიფო ორგანოები, ვისაც აქვს ეს ინფორმაცია. ანუ ეს დანარჩენი 2,200,000 არის ნამდვილი ამორჩეველი, რაც იმყოფება დღეს საქართველოში ყველა ეს დანარჩენი ციფრი გამოგვდის 1,400,000 არის მანიპულირებისთვის.
დარჩენილი. Ну, ეხა მინაწერი იმ 310000-ზე და 198000-ზე, ერთზე რომ იმყოფება უცხოეთში და მეორეზე რომ მოხსნილია რეგისტრაციიდან, გაუადვილებს დამკვირვებელს მიადევნოს თვალყური საარჩევნო სიაში ასეთი აღნიშნულ შემთხვევაში ხმარ მიიღო ასეთ მომორჩეულმა მონაწილეობა. Ну, 1,400,000 გამოვაკლოთ. Ეს ორი ციფრი 198000 და 310000 და დანარჩენი 900000 მაინც დარჩება 900000 მეტი დარჩა აბსოლუტურად თავისუფალი მანიპულირების საშუალება ვის აქვს ვის აქვს საშუალება დაბეჭდოს ყალბი პირადობის მოწმობა და ვის სანდო ხო არ ყავს ეს ხელისუფლება რომელსაც შეიძლება ვენდოთ რომ არ ჩასვავს ავტობუსში მის მხარდამჭერებს და არ შემოივლიან კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ისეთი კონკრეტული ფაქტი ჩვენთვის გადმოცემულ პირველივე სიებში რომელიც კომისიამ გადმოგცა ანუ ბატონ გოგი სამოქალაქო რეესტრი როდესაც გადასცემს წელიწადში 4 ჯერ ავალებს კანონი მას რომ გადასცეს ის მონაცემი რაც ცვლილება საჭიროებს ეს არის 18 წლის შესრულება და გარდაიცვალა დაკარგა მოქალაქეობა მიიღო მოქალაქეობა ამ შემთხვევაში საუბარია ვინც და რეგისტრაციის ადგილი ვინ შეიცვალა ამ შემთხვევაში საუბარია ვინც 18 წლის გახდა და ვინც რეგისტრაციის ადგილი შეიცვალა ამ კატეგორიაზე ყოველ 4 თვეში ანუ ეს რეგისტრაციის თარიღი მითითებული იყო ამ სიაში ყოველ 4 გადაცემაში ყოველ 3 თვეში ეს არაღემატებოდა 10000 5000 7000 10000 არც ერთხელ არ აღემატებოდა. ყოველი არჩევნების წინ ზუსტ ციფრებს გეუბნებით 100000 გასული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ 77000 გასული საპარლამენტო არჩევნების წინ და მარტო თბილისს ვამბობ ამას და 500000 გასული საპრეზიდენტო არჩევნების წინ 1 დეკემბერს 4-ში იყო იანვარს არჩევნები 500000 ადამიანმა გადაწყვიტა რომ რეგისტრაციის ადგილი შეეცვალა ქალაქში მითხარით ეს რაზე მეტყველებს სასურველ შეარჩიეს იმ ვისაც იყენებენ ლავირებისთვის დატოვილი სახელი და გვარი გადანაწილდა იმ მისამართებზე სადაც ხელსაყრელი იქნებოდა მათი გამოყენება და ეს მე მგონი ლოგიკაა და მაქვს საფუძველი იმისი რომ ვიბძოლო იმისთვის რომ ასეთი ამორჩეველი დადგინდეს არსებობს თუ არ არსებობს თუ უცხოეთშია გაკეთდეს მინაწერი ყველაზე რომ უცხოეთშია თუ დაუდგენელია დარჩეს კი ბატონო სიაში მაგრამ გაკეთდეს მინაწერი რომ დაუდგენელია ან თუნდაც მოხსნილია რეგისტრაციის ადგილიდან რომ ტყვილა არის დღეს დამკვირვებელი საარჩევნო უბანში წარმოიდგინეთ ადამიანის შემოდის პირადობის მოწმობა აქვს ხელში და საარჩევნო სიაშია დამკვირვებელს რა საშუალება აქვს ჟაბერკეტი აქვს ისეთი უნდა გაარჩიოს გარდა იმ შემთხვევისა თუ მას პიროვნულად არ იცნობს ძალიან დიდი მადლობა ლევან წარმატებას გისურვებთ როგორც ხედავთ ესე იგი თქვენზე არის დამოკიდებული ახლა არჩევნების ბედის თქვენს ბრძოლაზეა დამოკიდებული იმედი მაქვს რომ კიდე შეხვდებით ერთმანეთს და უფრო ზუსტი სიაგვე ექნება და გავარკვევთ რეალურად რამდენი ამორჩეული იყო საქართველოში ლევან ჩიკვაიძე აუნჩეულთა ლიგის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში კი კლავს არჩევნო გარემოზე თუმცა ამჯერად ადამიანის უფლებების კუთხით არასამთავრობო ორგანიზაციები უფლება დამცველ დაჩი ცაგურიაზე განხორციელებულ თავდასხმას აპროტესტებენ და საქმის სასწრაფო გამოძიებას ითხოვენ მატრიცაში უფლება დამცველი ვებ პორტალ Human Rights G-ის რედაქტორი ალეკო ცკიტიშვილი რეკლამის შემდეგ ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით საქართველოს განსაკუთრებული მიღწევებით არასდროს გამოირჩეოდა, თუმცა წინასაარჩევნო მდგომარეობა სულ უფრო რთულდება. ბოლო ორი წლის განმავლობაში ხელისუფლებასთან დაკავშირებული პირები ორ ჟურნალისტს ფიზიკურად გაუსწორდნენ. თავს დაესწრნენ უფლებადამცველ დაჩი ცაგურიას. არსებულ ვითარებაზე მატრიცაში უფლებადამცველი ვებპორტალ Human Rights G-ის რედაქტორი ალეკო ცკიტიშვილი. დაგამშვიდობის ალეკო, მადლობა მოსვლისთვის. მოდი დღევანდელი შეხვედრით დავიწყოთ. შეიკრიბეთ, დაგმეთ, განცხადება გამოუქვეყნეთ, მოითხოვეთ სასწრაფო გამოძიება. ეს არის უკვე ნახსენები შეხვედრა. ერთ მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ეტაპზე სხვა არაფერი შეგვიძლია გავაკეთოთ, თუმცა ცხადია, რომ მარტო ამით არ უნდა შემოვიფარგლოთ, იმიტომ რომ სხავს ძალადობის, სხავს ფაქტებზე ერთადერთი რაც შეგვიძლია უპასუხოთ ეს არის სოლიდარობა, ანუ სამოქალაქო საზოგადოება, სამთავრობო ორგანიზაციები კონკრეტულ შემთხვევაში უნდა იყოს ერთიანი მსგავს შემთხვევებზე რეაგირების დროს და ჩვენ სწორედ პირველი რაც მოვიმოქმედეთ არის ის რომ შევიკრიბეთ და მოვითხოვოთ ერთობლივად რომ სამართალ დამცველ ორგანოებმა გამოიწვიონ სასწრაფოდ ეს შემთხვევა. ეს შემთხვევა არის ძალიან
nișandobli, anu arari se desfăgat siseti, șemtxoarul omscau șemtxoarul arxteba, samtuxoarul s-a retesat, s-a exagerat tendința asta, aris moriki șemtxoarul, siseti tipis salatul bisrotesat, arxteba taudas ma upleba tamtulze. Romelic. Perioada de tot zarhtebuda este la serie. Când tot ce dar e bine normal, tot ce e normal. Tu poți naiba. Upro ai poloperiod și rotesat sucuiți în asarce în ჩვენ აღვრიცხავთ ამ ფაქტებს უკვე დაახლოებით წლის ანუ გასული წლის ბოლოდან უკვე ჩვენ ვაწარმოთ აღრიცხვას ამ ფაქტებს რომლებიც უშუალოდ წირა საარჩევნო პროცესს ეხება და საკმაოდ დინამიკა ისეთია რომ თანდათან უფრო იზრდება ეხლა ბოლო დროს თხი არ გავარო რაიმე ესეთ ფაქტი არ აღვრიცხოთ იქივე თქვენ ახსენეთ რომ ანუ ლანჩხუთში მოხდა შემთხვევა როდესაც ინფო 9-ს სააგენტო ინფო 9-ს ჟურნალისტს ასე იყო ნაციონალური მოძრაობის აქტივისტის მხრიდან ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტი და ასევე კახეთის საინფორმაციო ცენტრის დანაშაულში ეს ახალი ინფორმაცია როდესაც ჟურნალისტ ნატალია სარქისაშვილს ასევე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტის მხრიდან ანუ აქტივისტმა მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა სამწუხაროა რომ ასეთ ფაქტებზე რეაგირება არ ხდება არა თუ მყისიერად არამედ ზოგადად შემდეგაც არ ხდება ესეთი რეაგირება უკვე დიდი ხანია ორი თვეა თუ არ ხდება გასული როდესაც კახეთის საინფორმაციო ცენტრის რედაქტორს ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტს და უფლებადამცველს გელამთიულიშვილს ასევე მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა და თიანეთის პოლიციაში უკანონო დაღუპვის თავისუფლება ცნობილი არის პირი ვინც ამ უკანონო ქმედებებს ახორციელებდა ეს არის პოლიციის უფროსის მოადგილე მაგრამ არაფერი ამ საქმეზე წინ არ იცვლის ეს ეჭმიტანილადაც არ არის სტატუსი არის ყველა პატარ-პატარა ისტორიის პატარ-პატარა ეპიზოდის თუ შევაჯამებთ თქვა შეგვიძლია თქვა რომ საქართველოში ადამიანის უფლებათა დარღვევამ წინა საარჩევნო პერიოდში ესეთი ტოტალური ხასიათი მიიღო ესეთი ტერმინი შეგვიძლია გამოყენოთ ეს რაღაც კორელაციაში რაღაც ჯდება რაღაც ჩარჩოებში რა თქმა უნდა ეს პროცესი არჩევნებს დაუკავშირებთ ვარ დაუკავშირებთ ზოგადად არის ძალიან შემაშფოთებელი ვითარება თუმცა რა თქმა უნდა არჩევნებთან დაკავშირებთ რაც ხდება ანუ შეიძლება პოლიტიკურ სუბიექტებთან დაკავშირებთ რაც ხდება იგივე კოალიცია ქართულ ოცნებასთან თუ სხვა ანუ ოპოზიციურ პარტიებს წარმომადგენლებთან მიმართებაში როგორ დევნა ხორციელდება ეს არის ძალიან შემაშფოთებელი იგივე ეს მასობრივად დაყადაღების პროცესი არის ძალიან შემაშფოთებელი ფაქტობრივად ისე გამოდის რომ საქართველოში არჩევნების ჩატარება უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ შეიძლება დადგეს და არ ვიცი ხელისუფლების მიზანი რა შეიძლება იყოს ზოგჯერ მე როგორც პიროვნულად ადამიანს მიჩნდება შთაბეჭდილება რომ ამ ხელისუფლებას არც უნდა ამ არჩევნების ჩატარება და ეძებს საბაბს რომ ანუ იგივე პოლიტიკური ოპონენტები გააღიზიანოს იგივე საზოგადოება გააღიზიანოს და ისევ ქუჩაში გადაიტანოს მოვლენები და ნამდვილად კარგია რომ ეს ამ სცენარით არ მიდის მოვლენები და ყველანი ველოდებით იგივე არჩევნებს ძალიან ბოლო პერიოდში ხა ყველაზე ისეთ თემაურიან თემა თქვენს ახსენეთ ეს დაყადაღებებია ხო ხა წმინდა ადამიანის უფლებების თვალსაჩინო შევაფასოთ ის რაც ხდება კალაძის და ივანიშვილის შემთხვევა ამ ძალიან საინტერესო შემაშფოთებელი არის ის რომ რა თქმა უნდა ეს არის ანუ იყო სპეციალურად მიღებული კანონი გასული წლის ბოლოს რომელიც უსწრებდა ამ პროცესს ანუ ამ კანონის მოქმედების ანუ მოქმედება წინასწარ იყო განსაზღვრული თურისტვის ჭირდებოდათ ეს კანონი და ეს კანონი ამოქმედა სწორედ მიზანდასახულად და ხდება სწორედ ამ კანონის ფარგლებში მიუხედავად იმისა რომ სამკაულ საზოგადოება აქტიურად ჩაერთო და კანონში მოხდა ეს ცვლილებების შეტანა უკეთესობისკენ მაინც დარჩა ეს ნორმები რომლის მიხედვითაც ხდება მსგავსი манипуляციები და აი ეს ანუ ზუსტად მე იმას ვამბობ რომ ეს მასობრივად დაყადაღება თან მილიონებზე როცა არის საუბარი თითქოს არის ცდელობა რომ გამოიწვიონ ეს ადამიანები გამოიყვანონ თავიანთი ელექტორატი ქუჩაში და უფრო გაღიზიანებისკენ და ქაოსისკენ წავიდეს პროცესი
Am fost în Moscova, Bizina Ivanishulis, Kahkaladzis, Tajari Meba, Montahlo, 20 milioane de paglepsi, Titeulis. Alexandre Elisașvili, bună ziua, și eu, cu toate, ertmanii, scoat, nahamtis.